ვაგრძელებ ულიშო ჯეტია ხუჩი და ხალხო, ბიჭო, როგორ მომენატრე ჩემ წანდითი მადლობა ხალხო, ჩემ გვერდში თუ იდექით რა. თუ ბიჭო? ვიცი რო ვენატრებოდი ხალხს. პეპუები როგორა, თქვენ პეპუებს მოკითხვა, მიყვარს ყველა, გადაეცით ყველას აუცილებლად. ცოტა ვარ, მაგრამ სიჯი გაძლიერდება. მადლობა რომ ესე გულშემატკივრობდი, ცოტა ვარ, ამათი ბებო გავათხოვე რა მიქნეს რა. ნაუ სიჯი რამდენი გვაქვს სალაპარაკო და ვინც წინა ვიდეოს უყურეთ, გეცოდებათ რომ სიჯი ვიპოვეთ და ჩემი პოვნა უნდა აღინიშნოს, მაო, უნდა აღინიშნოს, ცოტა ვარ. კაი ბიჭო, დაწყერდი, არ ინერვიულოდო. ვახ, ფეხის ხმა ისმის კიდე. ერთ წამი. აუ ხადაო ბიჭო, კიდე არიან? სამი სართულია კამაზ, თქვენი პეპა, მოდით თქვენი პეპა მოვიკითხე, მოდით აქა. საიდან ისვრი ბიჭო? აა უკან. ოპა, ჩემზე კაი, ვაიმე, ჩემი შენ იყავი მოტაცებული თუ მე ხო არ ღადაო. ლიმონკა რო ჩავაგდო, მაგრამ ლიმონკა არა. სად არის? მოდით აქ. მოდით თქვენი პეპო, მოდით აქა. აი სიჯი იმენა ხოძია, მგონი კიდე მოდის ვიღაც. ბიჭო, ვახ, ჩემი ყველა სიჯი მაიყვანა ტო. სიჯი პეპერი და მაგრამ მთლად პეპერი არ არის. ვეფხვის წარუსი კი ტყუილად კი არ მაცვია. აუ რა კაცია ჩემი, დავაი წამოვიდეთ აქეთ. აქეთაც არის ხო მგონი ვიღაც. 4 სამორს. ოპა, სამორს პოზია გვეკიდა პოლიცია და იქით არაფერი არ არის, არა. ვახ, ჩემი აქედან რანაირად გავიდეთ ტო? სიჯი! იდი მოხვედი. აი იმით მოვედი წყალქვეშაგან ნავით რა. სად არის აბა? ზევით რა ვიცი, მე აქედან ჩამოვძვერი, გასაღები მომცეს ვიღაცეებმა. არ მითხრა რომ ძმებმა ტყუპები თუ რა ერქვათ ბიჭო მაგათ? ბიჭო, ვიღაც ძმები იყვნენ ხო, ვინც ამის მისამართი მომცა. ხო, რაღაცა იყო ჯილდო იყო თუ რაღაც ჩემზე გამოცხადებული და აქ იყვნენ ეგენი და წავიდნენ ხო, მაგარი ჯიგარი ტიპები იყვნენ, მივლიდნენ მაგრად. რას ამბობ, ეგენი გივლიდნენ? ხო ბიჭო, ხო, ეგ რო არა მე არ ვერ გადავრჩებოდი აგერ არ მაქვს თვალებზე სისხლები მაქვს სულ შენ ხმარი. მაგარი მირტყეს იმენა ყველაფერი, მაგრამ კაროჩე რა, ავედით. ძმები, ვინები იყვნენ ეგენი ბიჭო დამავიწყდა. აუ გაიხსენე ძმურად მაგათ იმენა უნდა გადაუხადო რა ყველაფერი. კაი, წამო მაგას გავიხსენებ, ავედით. ოპა! უკან, კატერი. კატერი. აა, აი ზევით. უი, აგერ ყოფილა, თურმე იმან დაიმახსოვრა როგორც ჩანს. მიდი. წამო, ერთი წამი, სიჯი, ცოტაც გაზელე კიდე. მიდი, ჩახტი რა, ჩახტი, მიდი, ფრანკლინ, დროზე. ეგ არის. სიჯი! ვეღარ ვღლებ, ვეღარ. აუ, სად წავიდა ეს ჩემი? ზევით ავიდა და ამეტეს კი არის ახლოს ნაპირთან, მიდი რა დროზე ალბათ ჰაერი აღარ იყო იმას, აუ მაგარია სიჯი დაგვიბრუნდა, რაც ყველაზე მთავარია, დავიყვანოთ ეს ვიდეო 10,000 ლაიქს და დააჭერეთ დაბლა წითელ subscribe ღილაკს და სიჯი სად არის? ტო სიჯი არ დამეკარგოს, ხო არ ღადაობ. ადი, ადი, საბმარინ დროზე მაღლა, ადი. ბიჭო, სიჯი სად არის ტო? აი აგერ არის ცურავს. ყოჩა, მოდი, დაჯე. სიჯი! მოვაყენე. აჰა, მოვაყენე. დავაი დაჯე. ბიჭო, მოდი. თუ ამაში ვერ ჯდება ორი კაცი? სიჯი! დავაი დაჯე ძმა. რატო არ ჯდება? თუ ვერ ჯდება ამაში, რა ვიცი მე რა ჭირს ამ პატრონობას. სიჯი! კაი, მეც უნდა გადავიდე, მაშინ აზრი არა აქვს რა, არც ჩემი არაფერს და გავცურავთ რა. წამო. ბიჭო, ამოხდი აბა ერთი ამაზე, აქ ვერ დადგები? სიჯი! ახ, ვერა ბიჭო, ვერა მეშინია მაგის. რისი გეშინია, ტო სამი თვე იქ გაატარე დაბლა წყალქვეშა ნავში. აა მეშინია მაინც. წამო ბიჭო, წამო დაჯექი. მოდი აბა ჩამოდი. ჩამო ბიჭო. აუ არა, იმენ არ ჩამოდი ცოცხალი თავი სიჯი, რა გჭირს ბიჭო რა, არა, აშკარად ეხა აქ რაღაცი შევიდა რაღაც, მაგრამ მეორე საბმარინი ეგერ? რა ვქნათ ეხლა რითი გავიდეთ? ტელეფონი არ გაქვს? არა აქ რა ტელეფონი დაიწერს. კაი, უნდა გავცუროთ მაშინ იქეთ რა. წამო გავცუროთ. ხარ ჯანზე? სიჯი არასდროს ბერდება, სიჯი თავისმა ბებომ ისე გაზარდა რომ ყველაფერს გაუძლებს. დავაი, წამო მაშინ წავედით. 1 2 3. არ უნდა ამას ჩახტო, მანუ უნდა წავიდა. საცოდავი რა ნაწამებია, მაგრამ ნახე, მაინც ჯანზეა რა, მაინც სისხლი თავისა შვება რა და ეს ვიდეო ნაღდად იმსახურებს. ლაიქ ღილაკს და არხი გამოწირას, ძმა უნდა ავიდეთ 350,000 გამომწერზე, რაც შეიძლება მალე. და მოკლედ ნაპირზე რომ მივაღწევთ, მერე გავაგრძელებთ გადაღებას. ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5-ში არის ჩვენი და ერთ წამი. ვახ შენი! უფასო სკინი ხო არ უნდა აქვირმე სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვიდეთ აღწერაში მდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომოკოდით ამიკოს არქო და მიიღოთ პლუს ერთი კეისი რენდომად უფასოდ, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მდებარე ლინკზე. წლივს, ესეც ესე. და თითქმის უკვე მოვაღწიეთ სადღაც ნახევარ საათიანი ცურვის შემდეგ. ჯანზეა ბიჭო, ტიპს ერთი არ შეუსვენია ტო. არა და თითქოს რა დაბერებულია ყველაფერი, მაგრამ ეხლა პირდაპირ აქედან წავიყვანთ ეგ იქიდან. ჰა, როგორია თავისუფლება? მზე ძმაო არ მინახავს შენ ძმობას ბიჭო, არ ერთი სამი თვეა. ჩემი კაი, სად იყავი? აი და ტრუსიკითა ვარ ბიჭო, ეხლა მანქანა რამე გააძრე რა წავიდე. აა, წამო, ეხლა მანქანა მე მიყენია ცოტა იქეთ. აქ ეხლა ვიღაცას ზუსტად მანქანას ავახეთ, Black Mamba დაბრუნდა ძმაო, ცუგა გაიცი? Black Mamba კიდე არსებობს? რას ქვია ბიჭო, კიდე არსებობს თუ არა? ყველა Black Mambის განადგურებაზე ლაპარაკობდა იქ ჩემთან. ვახ, ესე იგი Black Mambის განადგურება ქონდა ტიპებს ის რა. ავგუსტინს ყავდი ხო? ავგუსტინს არა. შეიძლება ვის ყავდი? ავგუსტინი რა შუაშია? შენ ავგუსტინს არ ყავდი? არა ძმაო, რა ავგუსტინს, ვიღაცა ბოლა ტიპები იყვნენ რა, ავგუსტინი რის ავგუსტინი, ავგუსტინზე ზევით არიან ისინი აშკარად რა. აბა ავგუსტინმა ჩემთან არისო? ფულს გახევდათ ეგა ბიჭო, ფულს გახევდათ, მეღადავებით, როგორ გავიჯერეთ მაგ კაცს? ავგუსტინი გავასუხარეთ უკვე და მაგის მერე გეძებთო? რა ავგუსტინი ბიჭო, ავგუსტინა მე ვაფშე არ ყოფილვარ. მეღადავებით? კაი, წამო და მაგას მერე დავილაპარაკოთ, ავგუსტინა ვაფშე არ ყოფილა, რა კაცია ჩემი. აბა ვისთან იყო ესე თან რო? ანუ ის ვიღაც ვინც სიჯი მოიტაცა, ეხლა დღემდე ცოცხალია? კაი, ეხლა მოდი მე სიჯის კითხვებით არ შევაწუხებ, აქ აგერ ვიღაცის მანქანა აყენია, ჩავხტეთ უცბად ესე ტექნიკურად. დაჯა სიჯი. და რა გამოდის ეხლა რო ვინც სიჯი მოიტაცა და ვისაც სიჯი ამდენ ხანს ყავდა იქ დაბლა, ეს დაპარპაშობს გარეთ და ეხლა ის გაიგებს რომ ჩვენ მოვიტაცეთ და აქ აუ, რა ომი ატყდება ეხლა თქვენ დაამუღამეთთო? ბიჭო, საიდან მოიტანო ავგუსტინს ყავდი? თვითონ მითხრა ბიჭო, საავადმყოფოში რაღაც ისეთ, აუ ჩვენ რამდენი გვაქვს აბაზრო ერთ დაიცადე რა. დავწყნარდეთ, ჩაიცვი ყველაფერი, მივიდეთ ეხლა ექიმთან, შევხედოთ ყველაფერს. ექიმები აღარ მიხსენოს მურა. არა, კერძო ექიმს აგიყვანთ კაცო, ეგ სანამ ამდენ ექიმ უნდა გაგსინჯოთ ეხლა ჯანმრთელობა, ამდენი ხანია დამწყნოლური ხარ იქ და რაღაცა ხო გექნება რა შელახული. ნუ იტყვი. აი, წამოდი ეხლა ის ჩემი მანქანა აქვე მიყენია M4, მანდ მიდევს ტელეფონი და მერე ბიჭებთან წავალთ იქით აეროპორტში, აუ რა გაუხარდებათ იმათ სიჯის ნახვა და ხო ის ძმები ვინები იყვნენ ბიჭო, კომენტარებში დამიწერეთ, დამოვიცდა მაგათი სახელი, თო. ფული მაქვს მაგაცე მისაცემი. 50 მილიონი უნდა მიცე. ძმები ვინ? ბიჭო, რატო არ მახსოვს სახელი, თო? მეც ვერ ვიხსენები იმენა მაგათ სახელს. აუ, იქნებ როგორღაც გავიხსენო, მაგრამ ნომერი ტელეფონში მექნება რა, დავაი ჩავჯდეთ. ეს რა არის? ეს ჩემი M4 აგერ აქ ვიყავი, აქედან ვიქირავი საბმარინდენ ისიც დაბლა ჩამოვედი რა. აუ, რა დერსკია მანქანა ჩემი. ოხ, ოხ, სიგრილე კონდიციონერი ჩართე ცხელა მაგარი. კაი და ბიჭო, მისმინე ერთი წამი. შენ რო კუნძულზე ჩამოვარდი, მაგის მერე რო წამოგიყვანეთ რა. და მიგიყვანე საავადმყოფოში, გახსოვს? ო, ეგენი არ მახსოვს. და პირველი კადრი შენ რა გახსოვს, ანუ სად გაიღვიძე? პირველი მახსოვს რაღაც ლაბორატორიაში გავიღვიძე. ანუ საავადმყოფოში შენ გონზე არ მოსულხარ. არა ძმაო, არა. ბიჭო, ყველა ჩვენ გვატყუებ და რა ხდება, ტო? მურად მაგაზე ლაპარაკი ჯერ არ მინდა რა. კაი, მესმის კაცო, დავაი წავიდეთ ეხლა აეროპორტში ბიჭებს განახებ. ვინ ბიჭებს? ამან არ იცის ხო? არ მითხრა ეხლა რომ კაი და ჩოპა დაბრუნდა. მაგათ ბიჭო რა დააბრუნებს ტო? ვინები ჩამოვიდნენ იცი ნიუ-იორკიდან? ეხლა გეღვაწები არ მითხრა. საწყალი იმენა. შენი ბიჭები ჩამოვიდნენ ბიჭო ნიუ-იორკიდან. არ მითხრა გეღვაწები. რა არ გითხრა ბიჭო ჩამოვიდნენ, უტირი ხარ ეხა ამხილა კაცი ტო. აუ კაი, არ დაველაპარაკები ამას ეხა ცოტა ხანი ტო. ნიუ-იორკიდან წარმოიდგინე ასე მე ბია ჩემი როგორ არის? ხო არ გაუგია რამე. ვახ, ჩემი ერთი წამი გადავარდი სადღაც. ბებია შენის გამო შენთან ბიჭო სალაპარაკო მაქვს სხვათა შორის. მე რატო არ ვიცოდი ბებია შენ რო ცოცხალი იყო, ჰა? კაი, მურად არ მინდა ეხა იჭმი რა. რა იყო ბიჭო, ბავშვობით გული გაგიხდა იქ? კაი, ცოტა ხანი ამას არ დაველაპარაკები, წავალ პირდაპირ აეროპორტში ტირის ყველაფერზე ეხლა მაინც დაგროზულია ეხლა რა გინდა რო უკვე ხო არ ეჩხუბებით, აქ გაუსწორდა ეხლა ნიუ-იორკი გელის მაკაცები რო ჩამოვიდნენ და არ ვიცი რა, მოკლედ რა სიჯი, არ იდარდო ძმაო ბლექ მამბაში ყველაფერი მაგრად არის რა, ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ბანდაა. მართლა? ხო, მართლა და ავგუსტინის კუნძული ჩვენ ავიღეთ მთლიანად. რა ბიჭო? მართლა? კაი ბიჭო, ხო, მართლა. კაი, რა ნუ მეღადავები რა. ბიჭო, არ გეღადავებ, მართლა კუნძული ჩვენია, ხალხო დაუწერეთ სიჯის კომენტარებში, რომ კუნძული არის მთლიანად ჩვენი ძმაო. აუ, რა ტიპია ჩემი, წავედი რა პირდაპირ ეხა აეროპორტში ბიჭებთან. ოპა, აქეთ როგორც ჩანს, წვიმდა და აქეთ ცოტა მოკლე გზებით ვიცოდი და შემოვედი და თვითმფრინავი კიდე აქ აყენია, იმედი მაქვს ნახეს ამათ ვინმე კლიენტი თო. აქ ვინები არიან? ცოტა გადაუარე ეხლა ამას გულჩვილობამ. აქ ნახე ეხლა შენი ძმები განახო. აუ, მე წოტროზე კიდ როგორ ნახო თო? კაი ბიჭო, გაჩეთ, შენი ძმაკაცები არიან ისინი ხო არ არიან, ნახე ძინავთ ეგერ. რა ტიპები არიან რა. ვინ არიან ბიჭო ზევით? ეს ჩვენი თვითმფრინავია ბლექ მამბის ბიჭო. ოი! გაიღვიძეთ ბიჭო. OG, OG, GG, Big G, OG. თქვენ დათანხებო რა გინდათ ბიჭო, სიჯი თო? სიჯი ჩემი რამდენი ხანია შეუპატრონო არ მინახი ხარ ხა? ჩვენი ძმა ბიჭო, ფრანკლინ მართლა დააბრუნე ბიჭო. დავაბრუნე, ნახეთ რა ვინ მოვიყვანე. ჩემი ძმები ბიჭო, ნიუ-იორკიდან აქ რამ ჩამოგიყვანათ ჰა? როგორ კი გავიგე ძმო, შენი ამბავით წამოვედით ეგრევე, რას კი რა ჩამოგვიყვანა? აუ, როგორ გაგვიხარდა შენი დაბრუნება? მაგრად კი დაბერებულ ხარ. შენ ყოფილიყავი აბა იქ სადაც მე ვიყავი. ბებოები როგორ არიან ჰა? ჩვენი ბებოები იმენა ტიპს პირველი ბებო გაახსენდა ჩემი. ტიპი იმენა რო ვიპოვე, იმენა საგანში იყო გამოკეტილი რაღაც ორ სიტყვას ვერ აბავდა და იქ სროლები დაიწყო თუ არა, მოდი თქვენი ბებო გავათხოვეო და ეგრევე წამოყო თავი რა. ბლექ მამბა როგორ არის? როგორ მიდის მერჩი საქმეები ჰა? პეპო როგორაა ჰუდები გაქვთ ხალხო? ძალიან ბევრი ჰუდი არის უკვე გაყიდული, შენ მაგაზე არ იდარდო რა. აბა დღეიდან ეხა უნდა აღვნიშნოთ ეგრევე პეპო როგორაა ჰუდები წავა გაყიდვაში ძმაო და აგერ ესენი Black Mamba-ში ხო არიან? ვართ აბა. ნახე Black Mamba-ში არიან კი არა, შეხედე რამდენი მილიონის ტავარი აქვთ ეგერ ჩამოტანილი კუნძულიდან. ეს საიდან? ავგუსტინის კუნძულიდან ჩამოვიტანეთ და ბიჭო ნახეთ ისა კლიენტი. რა კლიენტი მაცადე ძმაო ჯერ შოკში ვარ ჩემი. აუ ეს რა სიჯიტო შენ ხარ ბიჭო მართლა? მე ვარ და მოგიკითხე ხა ბებია მე ვარ ხო? აი მაშტერ ამხელა კაცი. აი რა. ო თუ ბებია მომეკითხე მაშინ სიჯი. აუ სიჯი ჩემი. კაი, ვსო, გავიგეთ სიჯია ხო, გაგვიხარდა ყველას მოკლედ. ცოტა ისეთი სენტიმენტალური ვიდეო ამდენი ხნის შემდეგ ეს თუ სიჯია, ჰა? ჰა, რა ვშობთ აბა ეხა რესტორანში არ მივდივარ? რა რესტორანში ბიჭო წავედით კაცი ეხა ტანსაცმელები და რაღაცები დავუთრიოთ, გავზმანოთ და ხვალიდან იწყება ეპიზოდები რა. ნუმერო უნო, number one, Black Mamba is always elegant. აბა რა, იმენა სიჯი დაბრუნდა, წავედით წამო. თვითმფრინავს რა უყო? თვითმფრინავე წაიღონ ჯანდაბას იმენა რა და ხო ის ფული გვაქვს ძმებისთვის მისაცემი. ძმები. ბიჭო როგორ ვერ ვიხსენე მაგათ სახელს ა? წამო ნომერი მაგათი მანქანაში მაქვს და წავედით. და მოდი ეხა პრინციპში ბარემ CLS-ი წავიდეთ, იმიტომ რომ ოთხნი ვართ რა და მე მოთხს აქ დავტოვებ, ეხა არავინ არ მიეკარება ამას, ხო იცით აქ Black Mamba-ს ეხლა ყველა მიცის ეხა ეს თვითმფრინავი უნდა გაეკაროს. აუ რა დერსკი მანქანა? დაჯე ბიჭო, დაჯე. OG, ჩემი ძმა. შოკშია ბიჭო, შოკში ჩემი. აუ ზავო ფრანკლინ იმენა ხალხო, აი ამიკოს არხი რო არა ვიყონოთ 350,000 გავამცირ და ეხლა ეგრევე, აი შეუძლებელია ძმაო, აი ტიმმა სად ჩავიდე წარმოიდგინეთ. სიჯი დაგვიბრუნა. Black Mamba აღდგა, მკვდრეთით აღდგა, წარმოიდგინეთ ამხელა ბანდა რა და ხო ხვდებით არა? 350,000 გამომწერი, ძალიან ცოტა დაგვრჩა მანამდე რა. ეხლა თითო ადამიანმა რო ვისაც არხი არა გამოწერო, ყველამ რო გამოიწეროს, ძმაო, მოხუმარებულია რა. ხალხო, ამოვიწეროთ არხი ძმაო. ჩემი დაბრუნება აღვნიშნოთ. აუ წვერები აღარ მართნის მურად რა. წამო ჭმე, ვახ, შენი ამას დავარტყი აქ. კაი ბეჭო, ეგრე ძალიან გაგიხარდა ჩემი დაბრუნება დაარტყი მანქანას. ეგრე ძალიან გამიხარდა, ეს ვერ არის თავის მოტორზე. დაურეკო ეხლა იმ ბიჭებს და წავედი შევხვდე რა და ამ ტვირთზე კიდე აქ ვნახავთ ვიღაცა კლიენტს ამ დღეებში რა. ჰა, აბა, რა ვშვები ფრანკლინ? რა ვშვები და დავაბრუნეთ ჩვენი ძმა. ვახ, ძალიან კაი ჩვენ ეხლა შენ შენს არ ველოდებოდი ეხლა გავდივართ უკვე ქვეყნიდან და ჩაიგდე მაშინ ლოკაციას. მოდი რა და ის რა ქვია, მოგვეც ფული. აი მოვდივარ ეხლა გზაში რა. მიდი. კაკრას აგერ აქვე ყოფილან მეორე აეროპორტში. აუ მაგარი კაცები არიან ძმო, ეგენი რო არა მე კიდე ვერ გადავრჩებოდი რა. აუ ბიჭო, რამდენი აქვს სიჯის მოსაყოლი და მომდენო ვიდეოში სიჯიმ უნდა მოგვიყეს თავისი ისტორიები უეჭველი რა. ძმო რა პროსტა გამზმანეთ და მერე რა. მერე დავრჩე ძმო რესტორანში, დავიბაზრო და გეტყვით რა მოხდა ყველაფერს რა. ერთი ვიდეო მეგობრებო უნდა მივუძღვნათ სიჯის ამბებს და გავიგოთ ბოლო-ბოლო. ხო ბიჭებო, ავგუსტინი რო არაფერ შუაში ყოფილა იცით? რას ამბობ? ხო, ავგუსტინი არაფერ შუაში არ არისო, სიჯი იძახის ვიღაცა ბობოლა ხალხი არისო რა, ავგუსტინი ის ავგუსტინი. აი ძმაო, ესე იგი სიცოცხლები არიან, ჯერ სიჯის გამწოცებლები. კი, მანდ ვის გამომკეტა, ეხა ისინი გაგიჟდებიან იმენა. ხო და სანამ ისინი გაგიჟდებიან, ძმაო, ჩვენ უნდა დავასწროთ, მანამდე ჩვენ უნდა გავგიჟდეთ და გავაგოროთ რა. და დასრულდება ეგრევე მაგათი ისტორია და Black Mamba ძმაო მიხედავს თავის თავს, გეტოზე ყველა გაერთიანდება. ეხლა რო აიგებენ რომ სიჯი ჩვენ თვითონ დავაბრუნეთ ძმაო, ყველა იმენა პატივს ცემს, ყველას პატივისცემას დავიმსახურებთ, ისეც არ გვაკლდა ეხლა რა თქმა უნდა ხალხის პატივისცემა, მაგრამ ნუ ეხლა უკვე საბოლოოდ მიხვდებიან რომ Black Mamba-სთან ხუმრობა არ ღირს, იმიტომ რომ ამხელა საქმე გავაკეთეთ რა. და გეტოზე რომელიმე ბანდა უნდა ავიყვანოთ მთლიანად, რომ მაგათი ტერიტორია ვმართოთ რა. ეხლა მთლიანი გეტოს აღება რაში გვინდა, ხო ხვდებით იქ რაღაცა უნდა იყოს პატარა გაუგებრობები. მწვანეები მაინც არ მევასებიან. ყვითლებზეც ავფიქრდებოდ. დაწერეთ კომენტარებში მოკლედ რა და კაი აქ არის ეს აეროპორტი, სადაც ამ ბიჭებმა დაგვიბარეს და 50 მილიონი ეხლა მაგათ უნდა ჩავახუტოთ. ეგ არის. აი ჩვენი ბიჭებიც აგერ. აუ ეს ესენი რო არ არიან? ერთ წამ ისინი მოიცადე ძმა, გუშინ თქვენ გელაპარაკეთ? ჩვენ ვიყავით ხო ვეღარ ვცნობ? იასნა. ისინი ხო პროსტა პარიკები გაკეთებული რა, რო ხო ხვდებით ეხლა ხო უნდა გვეყიდათ თვითმფრინავი და რაღაცეები და რო არ ვეცნით. რა კაცები არიან თო. სიჯი ჩვენი ძმა? ეხლა რო ვერ ეგ ვერ ვიტყვით, კარგად გამოიყურე მithქო, მაგრამ მოიხოდები აცენ, აბა როგორ ახ? თუ ეს მართალია ბიჭებო რაც, ეხლა ფრანკლინმა მითხრა რომ თქვენი დამსახურებითა ვარ მე ეხლა გარეთ და თქვენ მიეცით მისამართი ფრანკლინს დიდი მადლობა ძმაო, მადლობელი ვარ, ჯერ იქ რაც გააკეთეთ თქვენ. უფ, ეგ რა მოსატანი და სალაპარაკოა ბიჭო, ჰა? მოკლედ ბიჭებო, მადლობა და მადლობის ნიშნად 50-ის მაგურად გიხდით 100 მილიონ დოლარს რა. არა ძმაო, რაზეც შევეთანხმდით ის არა. აი ესეც ესე, მინუს 100 მილიონი ჩვენ სანგარიშში და ჩემ აზრით ჩვენი მხრიდან ყველაზე კაი საქციელია ეს, იმიტომ რომ ტიპებმა ფული წინასწარაც არ გამოგვართვეს. ბიჭებო, Black Mamba-ის სახელით გიხდით მადლობას მთელი გეტოს და რა ვიცი, მთელი ჩვენი დაჯგუფების სახელით, მოკლედ. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ და თუ რამეში გაგიჭირდათ Black Mamba-თ გვიგვირდით არე. ეგეცი ამბი ჩემ იქ იმდენი ვიბაზრე ჩვენ ჩუმჩუმად. აბა კარგად თქვენ იცით, აბა ჰეი, აბა სევ არ დამანახოთ რა ხომ, მართლა კაი ხალხი არიან ესენი და გამოვიწერეთ ამათი არხი და დაალაიქეთ ვიდეო და ეს დაჯგუფება უფრო და უფრო გაიზრდება. სანამ დრო გაქვთ გამათი მერჩი იყიდეთ, ჩვენ უკვე გამოვიწერეთ. რას იძახ? Black Mamba-ს ჰუდები იყიდეთ? რა ჰუდებიტო მაიკები, სიცხეები მოდით უკვე ნელ-ნელა რა. აბა ჰეი, აბა ხო. კარგად მოკლედ რა, ჩვენ წავალთ ეხა ქალაქში, დღევანდელი ვიდეო იყო ფურორი და ხვალიდან დაიწყება სიჯეს მოხუტვა რა. ხალხო, დროებით აბა მე დასვენება მინდა ეხლა დღეს არ მოგვი სიარულის თავი. დავალ გამოვიშვებ, გამოვიძინებ ცოტა ისა და ხვალიდან დავიწყებთ. აბა ჰეი. დროებით.